უკვე იმას პარჩეული იქნები რომ მერიას სახელმწიფო მანქანის ფუნქცია მოიშლება. ქუთაისის პირველი მერი და პოლიტიკოსი თეიმურაზ შაშიაშვილი 2018 წლის 28 ოქტომბრის არჩევნებისათვის საპრეზიდენტო კანდიდატად დარეგისტრირდა. ჩვენ დავინტერესდით, თუ რას ფიქრობენ ქუთაისში მასზე, როგორც საპრეზიდენტო კანდიდატზე და რამდენად მისაღებია საზოგადოებისათვის მისი კანდიდატურა. მე ვფიქრობ, შაშიაშვილის ნაკლებად ექნება შანსი. ნაკლებად. არ ვიცი, თვითონ გამომდინარე პოლიტიკური ცხოვრებიდან და საერთოდ რასაც ხედავ, არის ნაკლებად არის მისი შანსი. რაღაცნაირად მივიწყებულივით არის ეგ თემა, რო გითხრას იმასლე. აი, ასაკოვანია შვილო და რა ვიცი ახლა. ასაკოვანი კაცია და აქ უფრო ახალგაზრდა უნდა, რომელიც ახალგაზრდებსაც გაუგებს და ხალხსაცო გაუგებს. შაშიაშვილმა პოლიტიკური კარიერა 90-იანი წლებიდან დაიწყო. 1992 წლიდან საქართველოს პარლამენტის წევრი იყო. 1995-2003 წლებში იმერეთის მხარის პირველი გუბერნატორი. 2009 წლის აპრილში კი დააფუძნა პოლიტიკური პარტია თეთრები და დღემდე ამ პარტიის ხელმძღვანელია. ეხლა რა ვთქვა, არც ერთი საპრეზიდენტო კანდიდატის მომხრე არა ვარ, არც ერთი და იმგენთან დასაყენებელი არის და როგორც ასეთი რომ ვისურვო პრეზიდენტად, ჩემი მას არ აკმაყოფილებს. ჩუდი არასდროს არ ყოფილა მაგით, არა, ახლა რა ვიცი, ახლა უკვე ვერავის ვეღარ ვენდობთ. დავყარეთ ყველაფერზე ფარხმალი ჩვენმა თაობამ, ხო, საერთოდ ძველმაც და ახალმაც. ვიღარს ვენდოთ. აღსანიშნავია, რომ თეიმურაზ შაშიაშვილი ყოველთვის აქტიური იყო და მას არაერთხელ მიუღია მონაწილეობა როგორც საპარლამენტო, საპრეზიდენტო, ასევე მერის არჩევნებშიც. თინათინ სულაკაძე და საბათავ ბერძე ტელეკომპანია მეგატივისათვის.